ხუთი ადგილი პრაღაში, სადაც უნდა იშოპინგო. შოპინგის მოყვარულებო, ჩამოჯექით, ეს ვიდეო თქვენთვის არის. პირველი პალადიუმი, რომელსაც გვერდს ვერ აუვლი, რადგან ქალაქის ცენტრშია და ყველა ტურისტი გინდა თუ არ გინდა მაინც აქ ხვდება, თუმცა გაითვალისწინეთ, რომ აქ მუდამ არის რიგები, რადგან უამრავი ტურისტი ირევა ამ სავაჭრო ცენტრში. მეორე სავაჭრო ცენტრი ხოდოვი, რომელიც ქალაქის გარეუბანშია, თუმცა პრაღაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სავაჭრო ცენტრია, სადაც მე მიყვარს სიარული. აქ ნახავ ყველანაირ ბრენდს და ნაკლები ხალხია, მხოლოდ ადგილობრივები დადიან, ამიტომ გირჩევთ აქ წახვიდეთ, თან მეტრო იქვეა. მესამე Fashion Arena, თუ აუთლეტ ცენტრში გიყვარს შოპინგი, მაშინ ეს ადგილი შენთვის არის. აქ ნახავ დაბალ ფასად ისეთ ბრენდებს, რომელიც ქალაქში უფრო ძვირი ღირს. სხვათა შორის ამაზე ვიდეო მიდევს, როგორ მიხვიდეთ მარტივად ამ ლოკაციაზე, ასე რომ ნახეთ ეს ვიდეოც. ხოლო თუ შოპინგ ცენტრში სიარული გეზარება, მაშინ ვაცლავის მოედნიდან ჩამოუყევით პალადიუმამდე ქუჩებს და ყველანაირი ბრენდი შეგხვდებათ იქ. ხუთსართულიანი ბატა, ზარა, ბერშკა და ასე შემდეგ. თუ არ გინდა რომ მხოლოდ სავაჭრო ცენტრში იაროთ, თან სეირნობა გამოგივართ, თან იშოპინგებთ. და მეხუთე, პარიჟსკაია. ფულის დახარჯვის საუკეთესო გზა არის პარიჟსკაიაზე. უმაღლესი ხარისხის ბრენდები Jimmy Choo, Chanel, Gucci, Balenciaga, ყველაფერი აქ არის და თუ ფულის დახარჯვა გინდა, მაშინ ამ ადგილს უნდა ესტუმრო. კომენტარებში დაწერე, რომელი ადგილი იცოდი ამ ხუთი ჩამოთვლილთაგან. ასევე არ დაგავიწყდეს ჩემი გვერდის გამოწერა, რომ არ გამოგრჩეს მეტი საინტერესო ვიდეო პრაღაზე და ზოგადად მოგზაურობაზე.